სწრაფი პასუხი, რაც უნდა იცოდეთ. იტანჯება ეს ადამიანი, ისე იტანჯება ლამის გული გაუჩერდეს. ნახოთ, აბა. ნახოთ, როგორ ხედავთ მის მდგომარეობას. თქვენ რო ერთად ჩანხართ, თუ იცით მომავალში. აი, რაღაცა პრობლემა თქვენ შორის, თქვენს ურთიერთობაში. ეს პრობლემა დაიხევს უკან. ეს შეიძლება იყოს ვიღაცის მხრიდან მაგია, რომელიც დაიხევს, დასუსტება ეს მაგია უკან იხევს და თქვენ ჩანხართ ერთად. ხედავთ? თქვენ ჩანხართ ერთად ძალიან დიდ სიკეთესთან ერთად. ერთდროულად თქვენ იქნებით ერთად და ამავე დროს ფინანსური გამართლებაც იქნება, იმიტომ რომ პრობლემებისგან უბრალოდ თავისუფლდებით. შეიძლება ითქვას, რომ აი ახლანდელი პერიოდი არის თქვენი პერიოდი, თქვენი დრო არის. მომავალ შეხვედრამდე.